მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია კვირის გადაცემა, ყოველკვირეული გადაცემა, დღის კომენტარი 7 საათზე და ჩვენ მომდენო 1 საათის განმავლობაში სტუმრებთან ერთად გადაცემის პირველ და მეორე ნაწილში ვისაუბრებთ მიმდინარე აქტუალურ საკითხებზე, პრობლემურ საკითხებზე და იმ ერთ სიტყვით იმ მნიშვნელოვან თემებზე, რაც საზოგადოებისთვის არის მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული. ამ კვირის განმავლობაში ერთ-ერთი ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი საკითხი იყო უწმინდესის ქადაგება, რომელიც ოჯახის სიწმინდის დღეს ჩვენ მოვისმინეთ, შეეხებოდა იმ გამოწვევას, იმ მე ესე ვიტყვი საფრთხეს, რომელიც უდგას ჩვენს ქვეყანას დემოგრაფიული თვალსაზრისით, მოგახსენებათ, საკმაოდ მძიმე მდგომარეობა გვაქვს ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში განსაკუთრებით და ეს მდგომარეობა უფრო და უფრო მძიმდება, ამას ემატება ქვეყნიდან მოსახლეობის გადინების უკონტროლო პროცესი, სტიქიური პროცესი, მაგრამ მთავარ პრობლემად მაინც რჩება სიკვდილიანობა შობადობის ეს დისბალანსი, რომელიც უახლოეს პერსპექტივაში თუ ეს პროცესი არ გაჩერდა და არ შემოbrunდა, რა თქმა უნდა, ძალიან მძიმე ასე ვთქვათ რეალობის წინაშე, კიდევ უფრო მძიმე რეალობის წინაშე დაგვაყენებს. პატრიარქმა ამასთან დაკავშირებით საკმაოდ მკაფიოდ გადაგა და თქვა რომ თუ ესე გაგრძელდა ჩვენ გავქრებით, მე ცხადია ხა ციტირებას არ ვახდენ და ჩვენს ტერიტორიას დაიკავებენ ის სხვა ხალხები, რომლებსაც უყვართ ბავშვები, რომლებიც მრავლდებიან და რომელთაც არ აქვთ ის დემოგრაფიული პრობლემები, რაც ჩვენ გვაქვს. დაახლოებით ეს იყო შინაარსი და ასევე რა თქმა უნდა შეეხებოდა მისი საუბარი აბორტის თემას. ესეც ერთ-ერთი პრობლემური საკითხია ჩვენს რეალობაში და ზოგადად იმ კულტურული მოცემულობის პირობებში, რომელსაც ჩვენ გვამყოფებენ სულ ცოტა 2000 წელი, ან დასავლეთიდან თავსმოყრებული ნეოლიბერალური იდეოლოგიის პირობებში, მოცდად ყოფი ბავშვების ფიზიკური განადგურება არის გამოცხადებული ადამიანის უფლებად, ანუ ქარის უფლებად. ლიბერალური იდეოლოგია გვეუბნება, რომ აბორტი, ანუ მოცდად ყოფი ბავშვის ყველობა, ეს არის ქარის უფლება და რაღაცა თურმე ეს ყველაფერი თანამედროვე დასავლური დემოკრატიის ჩარჩოებში ჯდება და არ შეიძლება სახელმწიფო ამას გრძალავდეს არა თუ იურიდიულ დონეზე, არამედ იდეოლოგიურადაც ეს თურმე არ უნდა განვიხილოთ ნეგატიურ კონტექსტში. ეს არის თანამედროვე ნეოლიბერალური მოცემულობა, თუმცა რა თქმა უნდა საღად მოაზროვნე ადამიანები ამას არ იზიარებდნენ არასდროს და არც ახლა არ იზიარებენ და ლოგიკურად თუ მიუდგებით, რა თქმა უნდა, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ადამიანს რა ასაკში მოკლავ, ერთი თვის ასაკში თუ ვთქვათ 25 წლის ან 45 წლის ასაკში ეს დანაშაულია და არავის არ აქვს უფლება სიცოცხლე ადამიანს ეძრევა ღმერთისგან და რა თქმა უნდა არავის არ აქვს უფლება რომ ადამიანის სიცოცხლე შეეხოს და მის სიცოცხლეს საფრთხე შეუქმნას. ეს არის რა თქმა უნდა ჯანსაღი ფორმულირება. ჩვენ ამ თემაზე და ცხადია სხვა თემაზეც ვისაუბრებთ, მიგრაციის თემაზე, უკონტროლო მიგრაციის თემაზე, რომელიც 1 მაისიდან წესით მეტნაკლებად უნდა მოგვარებულიყო სამი მიმართულებით. ესე იგი კურიერებად, ტაქსის მძღოლებად და გიდებად უცხოელები, ვისაც რა თქმა უნდა ბინადრობის ნება თუ არა, არ უნდა ყოფილიყვნენ. ჩვენ ეხაც ვერ დავიწყებთ მტკიცებას, მაინც რომ ბინადრობის ნებართვის არ მქონებირები მუშაობენ, თუმცა ფაქტი ერთია, კურიერებად ისევ ქუჩაში ხვდებიან უცხო ქვეყნის მოქალაქეები და სწორედ აქ ჩდება შეკითხვა, თუ ყველა მათგანს საბუთები წესრიგში აქვს, ანუ ყველა კანონიერად მუშაობს, თუმცა მეორე მომენტიც არის კანონიერადაც რომ მუშაობდეს, მან ჩნდება სხვა შეკითხვა უკვე, ესე იგი ძალიან ბევრ უცხო ქვეყნის მოქალაქეს მისცა ხელისუფლებამ კანონიერად მცხარებში იმის უფლება, რომ იმუშაონ და შესაბამისად თუ ესეთ გასაკითხი, მაშინ არც ეს კანონი ბევრს ვერაფერს ვერ აგვარებს და ამ პრობლემას ვერ ჭრის. ფაქტი ეს არის. ამაზე გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ, ჩვენ საუბარს დავიწყებთ დემოგრაფიულ საკითხებზე და პირველ რიგში მე კიდევ ერთხელ გავუშვებ უწმინდესის აი ამ ძალიან მნიშვნელოვან გადაგებას მის სიტყვებს მოვისმინოთ და მე როგორც სტუმართან ერთად გავაგზავნებთ ამ და სხვა ამ თემასთან დაკავშირებულ საკითხებზე საუბარს.
თუ ოჯახში ტრიალებს ძიმე ცოდვა, ისეთი როგორიც არის აბორტი მაგალითად. მაშინ რა თქმა უნდა ასეთ საფუძველზე ვერანაირ ბედნიერებას ვერ ააშენებს ოჯახი. და განწირულია ასეთი ოჯახი. იმიტომ რომ როგორც ვიცით ბიბლიიდან ჩვენ მოკლულთა სისხლი ხაღადებს ღვთისადმი შურისძიებისთვის. და პირიქით სადაც 2 თუ 3 წელიწადში ერთხელ იბადება ბავშვი, ეს ღვთისგან მოვლენილი ანგელოზი, იქ არის ბედნიერება. იმიტომ რომ ის თავისი არსებობით ირგვლივ ყველაფერს ათბობს და ანათებს. და მადლს ფენს. და როგორც ჩვენ ვიცით მრავალშვილიანი ოჯახებისგან, მშობლებისგან, თავიდან უფრო რთულია პირველ 3 შვილამდე სირთულეები მეტია და მერე ბევრად კლებულობს სირთულეები და უფრო ადვილია მრავალშვილიანი ოჯახის აზრდა და გაძღოლა. აი ეს იყო მეგობრებო, ეს რა თქმა უნდა თქვენ ამ დღეებში მოისმინეთ, ჩვენც არაერთხელ ვაჩვენეთ და დაგვრჩება ისეთი შთაბეჭდილება, რომ ერთ და იგივეს ვატრიალებთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამაზე უნდა ვისაუბროთ, ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ და ისეთი ავტორიტეტული პიროვნება, როგორც არის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, როცა ამას ლაპარაკობს, რა თქმა უნდა ეს ბევრჯერ უნდა მოვისმინოთ და მოვასმინოთ საზოგადოების მით უმეტეს იმ ნაწილს, რომელიც შეიძლება ამას ბოლომდე არ ეთანხმებოდეს და ამ დღეებში ჩვენ ვნახეთ როგორი, ასე ვთქვათ, არასწორი მიზანმიმართული ინტერპრეტაციები მათ შორის მოყვა უწმინდესის აი ამ საუბარსაც დამახინჯდა თითქოს ეს რაღაცა ეთნიკური შუღრის გაღვივებისკენ მიმართული გამოსვლა იყო, თითქოს ეს საქართველოში მცხოვრებ ეთნიკურ უმცირესობებს აკნინებს, რაც რა თქმა უნდა არანაირად სიმართლესთან მიახლოებულიც არ არის, ეს მიზანმიმართული პროვოკაციული შეფასება იყო, თუმცა საზოგადოების უდიდესი ნაწილი რა თქმა უნდა ამას ძალიან კარგად ხვდება და ხედავს და სინამდვილეში რა გვითხრა პატრიარქმა, ამასაც რა თქმა უნდა საზოგადოება ძალიან კარგად ხვდება და ხედავს. თავარი რაზეც დღეს ჩვენ ვისაუბრებთ, არის პატრიარქი გვთავაზობს გვეუბნება რა პრობლემის წინაშე ვდგავართ. გვთავაზობს გამოსავალს, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი განსახორციელებელი არის ქვეყნის პოლიტიკური ხელმძღვანელობის მიერ და რა თქმა უნდა ასევე საზოგადოებაც უნდა დაფიქრდეს და საზოგადოებამაც უნდა გამოიტანოს სწორი დასკვნები. რა არის გასაკეთებელი და რა ფერკეტები არსებობს ამისთვის, ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ. განაცემის პირველ ნაწილში ჩვენი სტუმარია კონსერვატორები საქართველოსთვის წევრი გიორგი გოგია. მოგესალმები გიორგი, მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი იყო აი ეს სიტყვები, რომელიც აბორტს შეეხებოდა და ჩვენ რაც არ უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ცხოვრობთ 21 საუკუნეში, სადაც ტექნოლოგიები ვითარდება, ადამიანიც უნდა ვითარდებოდეს წესით, მაინც არის საზოგადოების რაღაცა ნაწილი არც თუ უმნიშვნელო, რომელთანაც გვიწევს კამათი, რომ ბავშვის მოკლა არის თუ არის დანაშაული, თუ არის ადამიანის ან ქარის უფლება, ხო? ამაზე გვიწევს, ანუ არის საკმაოდ მნიშვნელოვანი სეგმენტი ჩვენს ქვეყანაშიც, მსოფლიოში ხო არის და არის, დასავლეთში, ზოგადად ადამიანების დიდი ნაწილი, რომელსაც მართლაც ჯერა გეკამათება, სოციალურ ქსელებში იქნება თუ რა ვიცი, ერთ-ერთზე ყველგან, რომელიც გიმტკიცებს და რა უნდა დაგიმტკიცოს, მაგრამ სერიოზულ დისკუსიაში შემოდის, რომ უცლად ყოფი ბავშვის ყველობა ეს არ არის ყველობა, ეს არის ქარის უფლება. აი რაც პატრიარქმა გვითხრა, როგორ უნდა გავიგოთ ეს, რას ნიშნავს ეს საზოგადოებისთვის, რას ნიშნავს ხელისუფლებისთვის და რა არის გასაკეთებელი, რომ ეს მდგომარეობა შემოტრიალდეს. გამარჯობა ჯაბა, მადლობა მოწვევისთვის. პატრიარქის ეს მოწოდება არის ჩვენი სულიერი მამის, ჩვენი ეკლესიის საჭეპყრობლის ის მოწოდება, რასაც უნდა მოუწოდებდეს იმ ქვეყნის შვილებს, რომელსაც ხედავს მისი სულიერი წინამძღვარი მამა, რომ
ჩვენი მოსახლეობა, ჩვენი ქვეყანა იმ მდგომარეობამდეა მისული, რომ აქ ეთნიკურად ქართველები ვიქნებით მალე უმცირესობაში პირდაპირ მნიშვნელობით ქართველობა სულს ღაფავს. და ამას აქვს თავისი მიზეზები, ეს დემოგრაფიულად ხედავთ, რომ ფაქტიურად დიდი ხანი ამას არ დაჭირდება რამოდენიმე წელში, როგორც მისმა უწმიდესობამ აღნიშნა, ჩვენ აქ მივიღებთ სავალალო მოცემულობას, ვიქნებით უმცირესობაში. ეს არის აი ეს საგანგაშო სიტუაცია და ჩვენთვის ქართველებისთვის გამოსაფხიზლებელი ქადაგება, აუცილებლად ყურადსაღები და გასათვალისწინებელი, ვინაიდან არ ვიცი, რამდენად სამართლიანი იქნება, ღმერთს თხოვდე გამრავლებას და ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობას, როცა ჩვენ შვილებს სანამ დაიბადებიან დედის მუცელშივე კლავთ და ამას ვასაღებთ რაღაცნაირად, არ ვიცი, ქალთა უფლება იქნება თუ სხვა და სხვა მიზეზები. აი, კითხვას დავსვავ, როცა შეიტყობს ადამიანი, რომ ის უკვე ორსულად არის. ამ მდგომარეობაზე როგორ ვამბობთ ხოლმე, ანუ ვის ელოდებაო, აი, ბავშვს ელოდება. ინტერნეტში ამ დღეებში და ჩვენ ამასაც რა თქმა უნდა მე ვაჩვენებთ. იყო ცნობილი ადამიანი, რომელიც მოკრეს მე სწორედ იმიტომ, რომ კარგად ასაბუთებდა ხოლმე თავის პოზიციას, ჩარლი კირკი, საჯარო დისკუსია არის, დებატებია და ახალგაზრდა გოგონასთან საუბრობს ამ თემაზე. ის არის, ასე ვთქვათ, ლიბერალური ფლანგის წარმომადგენელი, რომელსაც მიაჩნია, რომ აბორტი ქალის უფლებაა. ნუ ეს ხა კირკის პოზიცია ვიცით, ხო, იყო კონსერვატორი. და ზუსტად მაგას ეკითხება, რომ შენი აზრით, აი, ქალი რო ფეხმძიმეთ არისო, მის მუცელში ვინ არისო და ნუ რა თქმა უნდა, ბავშვი, ხო, სხვა არსება ადამიანის ქალის მუცელში, ბავშვი ფეხმძიმე ქალის მუცელში 100-დან 100 შემთხვევაში არის ბავშვი, ხო? და მაშინ რატო გაქვს მისი მოკვრის უფლება? ხო, ანუ როგორ აიხსნება ეს? და ნუ აი ეს ისეუბნება, რომ იმიტომ რომ თუ ხელმოკრე ოჯახია და უჭირს შეიძლება დედამ უბრალოდ იფიქროს, რომ ჯობია ეს ბავშვი მოკვდეს, ვიდრე გაჭირვებაში გაიზარდოს. ეს ხო ამაზე რზენია, ხო ეს ხო არგუმენტი არ არის, რას ქვია, გაჭირვებაში გაიზარდოს. მაშინ რავი, დაბადებული ბავშვების დახოცვა შეიძლება თუ ხელმოკრე ოჯახია და მათი გადმოსახედიდან უნდა შეიძლებოდეს. მაგრამ ეს ადამიანები ლოგიკას აცდენილები არიან და მსგავსი ამაზე რზენი არ ვიცი რა სიტყვებით შევაფასო ის სიტუაცია, როდესაც ლაპარაკობთ რაზე იცით, დაუბადებელ აი ისეთ ადამიანზე, რომელსაც არ შეუძლია დაუპირისპირდეს იმ უბედურებას, რასაც უპირებდა. ანუ გიორგი, ნახე, კანონში არის, ახლა მე იურისტი არა ვარ, მაგრამ იურისტები დამეთანხმებიან, კანონში არის ეგეთი მცნება დამამძიმებელი გარემოება. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანზე, რომ ფიზიკურად იცავადო, ვიდრე ვთქვათ, ვისაც არ აქვს შეზღუდული დამამძიმებელი გარემოება, რატო იცი? თავს ვერ იცავს, მოწყვლადია. ბატონო. ბავშვზე ძალადობა ხო დამამძიმებელი გარემოება, რატო? იმიტომ რომ მოწყვლადია, თავს ვერ იცავს. პატარაა, სუსტია, უმწეოა, ბჭო. მუცელში მყოფი მით უმეტეს საერთოდ ვერანაირად ვერ იცავს თავს. და შენ ვართმევ სიცოცხლის, ხო? კი და ამის პარალელურად ჩვენ რას მინდა ხაზი გავუსვა. ჩვენ ხო ლაპარაკობ და ვამბობთ, კაცო, სადღეგრძელოებზე. ახლობლებში ზოგადად ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ ქრისტიანები, კაცო. ჩვენ ქართველები ვართ, აბა რა, ღმერთმა გვამრავლოს, ღმერთმა გაგამრავლოს, რანაირად. აი ეს შეიძლება, არ ვიცი როგორ, მაგრამ შეიძლება ვიღაცა ამას აკეთებდა გაუცნობიერებლად. და შემდეგ უკვე სინანულში არიან და ღმერთმა შეუნდოს და რა ვიცი, ღმერთი მოწყალია იმ ადამიანებთან მიმართებაში, ვინც სინანულშია და მიუხედავად იმისა, ზოგიერთებზე ვამბობ, რომ მიციან, რომ აი ეს კი ეს მდგომარეობა, რომ ესე ანუ უწევთ კლა თავისი შვილის. ეგ ადამიანები რომ გამოდგებიან და რაღაც არგუმენტებს იგონებენ, ეძებენ, გასამართლებელ არგუმენტებს. აი ეს ჩვეულებრივი რა არის თუ არა სატანიზმი, ხო? და ჩვენ აქ ველოდებით შემდეგ რაღაც აი ბედნიერებას, გამთლიანებულ საქართველოს და აქ რო იქნება სიმშვიდობა, არაფერი მშვიდობა აქ არ იქნება, კაცო, რა მშვიდობას ველოდებით, როცა ჩვენ შვილების მოკლა გვიწევს და
იმათზე ვამბობ კიდე, ვინც ამას ეხლა აკეთებს კიდე და გაცნობიერებულად აკეთებს, საერთოდ კატასტროფული სიტუაციაა ეგ არის. პირდაპირ სატანები და არიან ადამიანები, მე აი შემხვედრიან ყოფილა რომ არ ვიცოდი რომ სამწუხაროდ არიან, რომ არ იცოდნენ რაღაცა ის ელემენტარულია, მაგრამ არ იცოდნენ რომ იყო ცოდვა და შეინანეს და დღესაც წუხან და ტირიან და ვერთმა შეუნდოს და უფალი შეეწირეს მათ, მაგრამ ოჯახებთან დაკავშირებით ახლა რაც ჩვენ მოვისმინეთ, ამასაც არასწორი ინტერპრეტაცია გავუკეთდა და მე ესე გავიგე რომ ცხადი ახლა უწმინდესის მაგივრად არ ვლაპარაკო, მაგრამ მე როგორც ერთმა რიგითმა მოქალაქემ ესე გავიგე რომ ცოდვას ვინც არ ინანიებს იმაზეა. იმათთან ტრიალებს ის ცოდვა. დღესაც მაგ პოზიციაზეა. თორე რავი ხა უცოდველი არა როგორც შენ აღნიშნე აქ ეთნიკური უმცირესობების კუთხით თქვა უწმიდესმა რომ სხვებს ვისაც უყვართ ბავშვები ისინი მრავლდებიან და ჩვენ შემთხვევაში ეს პირიქით ხდება არ მრავლდები და ანუ რა ვიცი არ გვიყვარს ჩვენი შვილები ეგრე გამოდის. ხო ფაქტია კაცო ფაქტი. ხო მაგაზე ისაუბრა იქაც ინტერპრეტაცია მიცეს ისეთ თითქოს ჩვენ რაღაც ეთნიკურად სხვა არ და პირიქით მათი მისამართი უფრო არათუ დამაკნინებელი პირიქით საერთოდ კომპლიმენტი ან დადებითი კონტექსტია რომ ჩვენ გვაქვს ეს მოცემულობა და სხვებს პირიქით აქვთ ჯანსაღი დამოკიდებულება. აი ხა ჩვენ ვსაუბრობთ თითქოს რაღაც თავის მართლების რეჟიმში უნდა ვიყოთ. საერთოდ რა არის გაუგებარი ჯაბა? უყურეთ ჩვენ ვართ ქართველები, ვცხოვრობთ საქართველოში, ჩვენ ქვეყანაში. ჩვენმა სულიერმა მამამ ჩვენ მოგვიყვა ის სიტუაცია, რომ შვილებო ვიღუპებით და აქ სხვა მრავლდება. ანუ ყურე, თუ სხვა მრავლდება და ჩვენ მცირდებით, არ მრავლდებით, ის მოცემულობა დადგება, რომ ჩვენზე მეტი იქნება სხვა. რა არის გასაკვირი და ვის გაკვირვებია, რომ მე მინდა რომ აქ ვიყო უმრავლესობაში. ანუ ვინმეს თქვენ გინდათ აი თქვენ ოჯახში იყოს არა თქვენი ოჯახის წევრი უფრო მეტი ვიდრე თქვენიანები? ეს ხო აბსურდია და იმ ეთნიკურად უმცირესობაში აქ ვინც არიან, საიდანაც არიან წარმოშობით, იმ ქვეყანაშიც იკითხონ კაცო, იქ თუ უნდათ რომ სხვა იყოს მათზე მეტი. არ არსებობს ადამიანი, ვისაც მსგავსი უნდოდეს, ხო? და ამაზე პრეტენზია, არ ვიცი, რაღაც სიგიჟია და მე ვფიქრობ ეს ხელოვნურად ნამართია და საერთოდ არაფერი კავშირი არ ქონდა უწმინდესის გადაგებას იმ მოცემულობასთან, რასაც ეს უცხო ქვეყნის მართლაც აგენტები და ვირიშვილები ცდილობენ რაღაცნაირად თავისებური ინტერპრეტაცია მიცენ პატრიარქის გადაგებას და რაც შეეხება ამ აბორტს და ამ სიტუაციას, რა ვიცი, აქ ხელისუფლების წარმომადგენლებისგანაც იყო ნაცვლად იმისა, რომ რამე ხელშემწყობი ტექსტებით აქეთ შემოგებებობდნენ პატრიარქის ნათქვამს და პირიქით რაღაც ისეთი დამაიმედებელი სიტყვები ეთქვა, ის ქადაგიშვილი თუ რაგვარია ის გამოვიდა და ეგრევე გამორიცხა, რომ საკანონმდებლო დონეზე ეს არ იქნება სავარაუდოდ მიღებული და არც განხილული, ანუ როგორი რაღაცა იცით, აი გვეუბნება ჩვენი პატრიარქი, რომ ვკვდებით შვილებო და ამის საპირისპიროდ უნდა ვიღონოთ რამე. კანონებიც უნდა იყოს შესაბამისი მიღებული ეს უბედურება რომ შეჩერდესო და გამოდის ის ვაჟბატონი ხელისუფლებაშია, ხო? და გვეუბნება რომ არა ამაზე კაცო იქადაგონ, ილაპარაკონ, ეს მათი ვალდებულებაო და კანონს ეხა კაცო ჩვენ მივიღებთ, რასაც ჩვენ ჩავთვლით საჭირო და ვფიქრობთ რომ არც არის ეგ კანონი, არათუ მისაღები განხილვის საშუალებასაც განხილვასაც არ განვიხილა, არ ვფიქრობთ მაგ საკითხზე. ანუ დამოკიდებულება ხო გასაგებია რა ამ ხელისუფლების და არ ვიცი კაცო აი რა კითხვა გაგიჩნდებათ. ხომ არა ის რომ აი ეს ხელისუფლება საერთოდ არა მარტო ემიგრაციაში რომ გააქცია მთელი ჩვენი მოსახლეობა ამასთან ერთად ფიქრობს რომ აქ არც უნდა გამრავლდეთ, ხო? და ეს მსგავსი ანტიქართული განწყობები არ ვიცი მე. თავარი გასაკეთებელი არის ხელისუფლების გასაკეთებელი. ხა რაც ქადაგიშვილმა თქვა რომ არ განიხილება, ეგ ერთი იურიდიულად გასაგებია რომ ეს ხელისუფლება მაგის გამკეთებელი არც არის და ვერც არის. იმიტომ რომ შიგნით ეს არის ლიბერალური ხელისუფლება, გარედანაც არ უნდა ეროვნულებად და კონსერვატორებად მოგვაჩვენონ თავი, ეს არის ხელისუფლება, რომელიც ძალიან უახლოეს წარსულში ღიად დეკლარირებდა ლიბერალურ, ასე ვთქვათ, იდეებს და კანონში იწერდა, კანონებს იღებდა ლიბერალურს. გასაგებია, მაგრამ ხო შეიძლება აი მაგალითად კობახიძემ
დაახლოებით 1 თვის წინ მე მგონი იმედის ეთერში იყო, პირდაპირ თქვა, რომ საქართველოში დემოგრაფიულად არსებული პრობლემები არის არა ეკონომიკით, და ეკონომიკაც არის კი ბატონო, და ვერც მაგას ვერ უარყოფენ, მაგრამ უფრო მეტად ეს არის მსოფლმხედველობრივი პრობლემა, რასაც მე პირადად ვეთანხმები ახლა. ნახე, კულტურული მოცემულობაა, იმიტომ რომ არის მსოფლიოში ქვეყნები, სადაც ეკონომიკურად საკმაოდ გამართული ქვეყნებია, მაგრამ გერმანიის ფედერაცია და არა მარტო ევროპის არაერთი ქვეყანაა, საფრანგეთი ავიღოთ თუნდაც, შვეიცარია ავიღოთ, მაგრამ ეთნიკური გერმანელები, გერმანიაში ფრანგები, საერთოდ არცნენ თუ არა საფრანგეთში საკითხავია, არის დემოგრაფიული პრობლემა. ძირითადად მოსახლეობა იმატებს შემოსული მიგრანტების ხარჯზე. ეკონომიკური პრობლემა ახლა შეიძლება არის რაღაც დონეზე, მაგრამ გერმანია მსოფლიოში ერთ-ერთი ეკონომიკურად წელში გამართული სახელმწიფოა. კულტურული მოცემულობა ასევე არის პირიქით, ხო? აფრიკის ქვეყნები რო ავიღოთ, ან თუნდაც მაგალითად ინდოეთი იგივე, ხო? ცხოვრების დონე არის ძალიან დაბალი. ამ საქართველოზე ბევრად დაბალი დონეა ცხოვრების აფრიკის რიგი ქვეყნები, ან თუნდაც იგივე ინდოეთი რო ავიღოთ, ხო? მაგრამ პირიქით მოსახლეობა იმატებს. ანუ არ არის მარტო ეკონომიკასთან ეს დაკავშირებული, თუმცა ეკონომიკური ფაქტორებიც არის და ამ ნაწილშიც შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ, რის გაკეთება შეუძლია მაგალითად საქართველოს ხელისუფლებას, რასაც უნგრეთი აკეთებს, მაგალითად, ან იგივე რუსეთის ფედერაცია ხა ყველაფერი ცუდი ხო, რუსული ყველაფერი ცუდი ხო არ არის, ხო? როგორც მაგალითად პურს ხედულობთ, საწვავი, ელექტროენერგია ხო, რომ ცუდია, ხო? ბევრი რაღაცა იქ კარგი ხდება. აი მაგალითად მშობლის კაპიტალი რაც რუსეთშია, ბავშვი რო იბადება მეორე თუ მესამე თუ არ მინდა შემეშალოს, უკვე ანგარიშზე რაღაცა თანხა აქვს, რომელსაც ესე ქეშად კი არ მიცემენ მშობელს. ეს გარკვეული ასაკის მერე ამ ბავშვის განათლებას, მის ჯანდაცვას და ასე შემდეგ და ასე ხმარდება, ხო? წამახალისებელია ეს ყველაფერი. იმ ქვეყნებს, სადაც არის დემოგრაფიული პრობლემა, ეკონომიკურადაც ბევრ რამეს აკეთებს ხელისუფლება, მაგრამ ეხა მეორე, მივადგეთ იდეოლოგიურ ნაწილს. აი იდეოლოგიურ შემადგენელში რას აკეთებს საქართველოს ხელისუფლება? აი გაკონსერვატორებული ქართული ოცნება რას აკეთებს, რომ შეცვალოს კულტურული მოცემულობა და საზოგადოება გახადოს უფრო ეროვნული, უფრო ტრადიციული, ოჯახის ცნება რომ დაკნინებულია და ოჯახის დამანგრეველი კანონები რომ მიიღეს. ეს შეცვალოს, აი მაგ მიმართულებით რას აკეთებს? ამის შეფასებაც ვფიქრობ მარტივია, ვინაიდან მე კი არა ჩვეულებრივი მოსახლეობის წარმომადგენლებიც ხედავენ იმას, რომ ამ კუთხით აბსოლუტურად არაფერი არ კეთდება. პირიქით, მათი გადაცემები, აი ეს ტელევიზიები რაც აქვს ჩვენ ხელისუფლებას, იმედი, პოსტივი, მან რა შოუებიც იდგება, აბსოლუტურად ანტიეროვნული და ანტიქართულია. როცა აქ რა ეროვნულობაზეა ლაპარაკი, წლების განმავლობაში ხედავდით, რომ ის კესარია რო იყო, გამოყავდა სხვადასხვა ტელევიზიებზე და როგორც სამაგალითო და წარმატებული ადამიანი ისე წარმოაჩენდნენ ხოლმე და რა თქმა უნდა, ეს არის იდეოლოგიური, რა ვიცი, კუთხით განპირობებული ის ყდომა, რაც ჩვენ გვჭირს დღეს და არ ამ ხელისუფლებიდან როგორც ჩვენ თქვი რომ შიგნიდან აბსოლუტურად ლიბერალები არიან, ცდილობენ რაღაც რომ წინას აარჩევნო ცდილობენ განსაკუთრებით, როცა არჩევნები მოახლოვდება, მაშინ გაკონსერვატორდება, იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოების მცირე შეიძლება იყოს, მაგრამ ისე ძლიერი ნაწილი, რომელიც არის აი ეს თავი ჩვენი ქვეყნის და დღეს რო კიდევ აქ ამ ქვეყანაში ეროვნული კონსერვატიული დღის წესრიგი, ასე ვთქვათ, ისეთ სიმაღლეზეა, რომელსაც თვითონ ქართული ოცნება, რომელთაც ქართული ოცნება შეიმოსება ხოლმე საჭიროების შემთხვევაში, იმას ნიშნავს, რომ ამათ გათვალისწინება უწევს. თუმცა თვითონ ხელისუფლება ამას არავითარ შემთხვევაში არ აკეთებს არაფერს იმისთვის, რომ მომავალი თაობისთვის მაგალითად სამაგალითო იყოს ოჯახის სიმტკიცე, მომავალ თაობას უნდა ასწავლდნენ, რომ რა ვიცი, დღეს რო იქორწინებ, ხვალ არ უნდა დაშორდე, ხო? მსგავსი რაღაცეები, მაგრამ პირიქით ხედავთ, კაცო, აი ქორწინებაზე ქორწინების სტატისტიკაც საერთოდ კატასტროფულია. ხდება, რაც შენ თქვი ახლა რომ დაქორწინდები და მეორე დღეს განქორწინებაზე პირველივე რაღაცა უთანხმოებისთანავე ეგრევე გაყრაზე არ ფიქრობ, რატო ხდება, ხო? აი საქართველოში არის ძალიან მაღალი განქორწინებათა რიცხვი. რატო? წლების მანძილზე საქართველოში იყო გამოცხადებული ოჯახით ჩაგვრის ინსტიტუტად. ანუ ოჯახური ძალადობის შესახებ კანონი, რომელიც უცხოეთიდან დაფინანსებული
ლიბერალური LGBT ორგანიზაციების კარნახით მიიღო დღევანდელმა ხელისუფლებამ, პირდაპირ ეუბნებოდა ქალებს, რომ გათხოვება არის ქმრის მონობა. პირდაპირ ეს მოწოდებები გვახსოვს. და არანაირი კომპრომისი არ შეიძლება და შესაბამისად აი ნახე როგორი ინდოქტრინაცია მოხდა. ეს ხო დაიწყო ეს პროპაგანდა საქართველოში ჯერ კიდევ სააკაშვილის პერიოდიდან, მაგრამ ქართული ოცნების პირობებში ავიდა რაღაც უმაღლეს ნიშნულამდე 2014-დან განსაკუთრებით წავიდა ეს პროპაგანდა, მიიღეს სტამბოლის კონვენცია. ეხლა შენ წარმოიდგინე მაშინ რომ 15-16 წლის იყო გოგონა, ეხლა არის 30 წლამდე. 27-28 წლის, ხო? ზუსტად იმ ასაკში, როცა დიდი ალბათობით გათხოვდება, ქმარი ეყოლება შვილები და ამ დროს აი ესე ამ იდეოლოგიით არის მოწამული, რომ ხო არ გათხოვდება ეხლა მოგობაში ხო არის რაღაცა სხვას რატო უნდა შეუთანხმო, შენ რაც გინდა ჩაიცვი, სადაც გინდა წადი, ამით არის გაჟღენთილი შესაბამისად პირველივე თანხმობებისთანავე ხდება განქორწინება. კი, მაგასთან ერთად შვილების დაუპირისპირეს მშობლებს რამდენი ფაქტი ვიცით, რავი, შვილმა დააჭერინა მამა, დედას გამოუძახა პოლიცია, იმიტომ რომ რავი 13 წლის ბავშვი რომ მივა შუაღამეს სახლში. აბუა და ბიძა დააჭერინა, მე ეგეთ საქმე ვიცი. ბევრი ვიცით მსგავსი, ალბათ თითოეულ თქვენთაგანს ვინც ახლა გვისმენს, გეცოდინებათ მსგავსი ფაქტები და ეს ხდება ჩვენ ქვეყანაში, სადაც ვართ მართლა თითზე ჩამოსათვლელი, ალბათ უკვე დარჩენილები ქართველები და თან რამდენი ადამიანი ვიცით, რომელიც არის დაუოჯახებელი და რო კითხო მსგავს თემაზე დაელაპარაკო, საერთოდ აი არც ფიქრობენ, იმიტომ რომ არ არის პოპულარული, გასაგებია მან მატერიალური სიდუხჭირე და მთელი ეს პრობლემები, თუმცა უფრო ადრე წლებში უკან რო გავიხედოთ, ვიცით რომ მაშინ 90-იანებში უფრო მეტი გასაჭირი იყო. კი ბატონო, უფრო მეტი გასაჭირი იყო, მაგრამ ეს დემოგრაფიული პრობლემა, რომელიც აი მართლა შეფასებადია იმ კუთხით, რომ რავი, ყუდებით ეგ არ იდგა ესე, ხო? და ეს არის აბსოლუტურად აი ეს დიდი ნაწილი არის აი ეს იდეოლოგიური კუთხით, რომ მთელი ამ წლების განმავლობაში აი ეს ნაცმოძრაობამ რო დაიწყო აი ოჯახის დამანგრეველი დღის წესრიგის დამკვიდრება და ქოცებმა გადაიბარეს კი არა, რა ვიცი, უფრო მეტად განავითარეს, იმან გამოიწვია ის, რომ ახალგაზრდა თაობას, მომავალ თაობას საერთოდ არც კი უფიქრია და არ ფიქრობენ, რომ ოჯახი შექმნა. აი ეს მოცემულობა და მე რანაირად უნდა გამრავლდეთ. ამას დამატებული ეს ოჯახის აბორტი არის მოდიდება დისკრედიტებული რა. რა თქმა უნდა, ოჯახის აი დაოჯახება არის, რა ვიცი, როგორც აი ბაია პატარაები გაყვიროდნენ, რა ვიცი, თურმე გათხოვება არის ქმრის მონობა და რა ბავშვს კიდე სკოლებში, ეუნებო სკოლებში ასწავლიდნენ, რომ აი შენი უფლებები გაქვს, ის მამა ხმამაღლა ხო არ გელაპარაკება, დედამ თითი ხო არ დაგიქნია. შენ შეგიძლია 112-ში დარეკო და შენი უფლება დაიცვა და მსგავსი ფაქტები ბევრი იყო, კაცო. ბევრია ეხლაც და ვიცით და რა პატიმრობაში არის უამრავი მამაკაცი მაგ საკითხებთან დაკავშირებით. ამ წლების განმავლობაში 1000-ობით, ეხლა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ წელიწადში დაახლოებით 5000 საქმე იწარმოებოდა, ყველა რა თქმა უნდა ციხეში არ მიდიოდა. ვიღაც ალბათ მართლდებოდა კიდეს, თუმცა მიზერული ნაწილი და ამ წლების მანძილზე არ ვიცი, ალბათ 10,000-ობით ადამიანი იქნება ამ მოხრით გასამართლებული. კი ბატონო და ამის პარალელურად ჩვენ ხედავთ, რომ უცხოელები რამდენი შემოდიან, ხო? უამრავი ადამიანი შემოვიდა, თან როგორი ქვეყნებიდან, სადაც შობადობა არის, რა ვიცი, კაცო, ისეთი ტემპით დღეში რავი, ერთი საქართველოს მოსახლეობა იბადება, შეიძლება ითქვას პაკისტანში, ხო, პირობითად რო ვთქვა, ხო და ეგ ხალხი რო შემოყავს, აქ რა დაგემართება, კაცო, გადაგვარდები და გადაშენდები და მე პატრიარქის ქადაგებას ვიღაცა ავამტყოფი რაღაც თავისებურ ინტერპრეტაციას აძლევს და თურმე აი ჩვენზე, შენზე რა იქადაგა, კაცო, შენ საერთოდ არავის არ უხსენები ხარ, რა ვიცი, პირიქით დადებით კონტექსტში ითქვა თქვენზე რომ მრავლდებიან და უყვართ ბავშვები და ჩვენ უბედურებაზე იყო აქ საუბარი. ანუ უყვართ ბავშვები არის დადებითი კონტექსტი. რავი, ახლა ცუდად რო შეაფასე. პირიქით, მან თქვა რომ პრობლემა გვაქვს ჩვენ და იმათ არა აქვთ პრობლემა. ხო და საქმე რაშია, აი რა დონეზე არიან, ასე ვთქვა, თავს გასულები ეს აქ უცხო ქვეყნის ჩანერგილი ვირიშვილები, რომ თურმე ჩვენ პრობლემაზე ჩვენი სულიერი მამა რო გველაპარაკება, ეგ არ მოსწონთ.
ვაი, იქნებ თქვენ რამე ისე არ იფიქროთ, ხო? აი, ჩვენ ქართველებს არ გვინდოდეს, არ მოგვინდეს გამრავლება და რა უმრავლესობაში ისევ ჩვენ არ ვიყოთ, თუ რას ნიშნავს ეს, რა უბედურებაა. ამიტომ აი მთელ საქართველოს კაცო მოგიწოდებთ, რომ პირველ რიგში ჩვენი ეკლესიის საჭედპყრობელს ყური უგდოთ. ღმერთმა შეგვასრულებინოს მისი ყველა ღვთისთვისათნო რჩევა დარიგებები შეგვესრულებინოს და რავი იმედია გონს მოვეგებით თორე ამ მოცემულობით მართლაც როგორც უწმინდესმა თქვა ჩვენ მალე აღარ ვიქნებით და ვიჯდეთ და ვიტიროთ. აი ესეთი სურათი მესახება მე როგორი სიტუაცია ჯაბა იცი როცა რაღაცა პრობლემები ეს სოციალური საკითხები იქნება თუ აი ჩვენ დემოგრაფიული პრობლემა ჩვენ მაგალითად საზოგადოების არც თუ ისე მცირე ნაწილი ესე შემოგძახებს ხოლმე რამე ქენითო ჩვენ რამეს კი არა ჩვენი შესაძლებლობიდან გამომდინარე რამეზე მეტსაც ვაკეთებთ მაგრამ აი თქვენ რო გვეძახით ხოლმე რამე ქენით იმ დროს სათხართ ხოლმე მაგალითად სოციალური საკითხებთან დაკავშირებით ქონდა 10-ში ხო 10 რიცხვში ქონდა აქცია და მანდ ბევრი არ გამოსულა ხო და კიდევ ვაპირებ ჩვენ სხვადასხვა აქტივობებს და რამეს როცა ვაკეთებთ თქვენ აბრძანდით იმ თბილი და ისეთი გემრიელი რბილი სავარძელებიდან და უბრალოდ დადექით გვერდში დაგვიდექით აი ხა სხვათა შორის ამასაც მე შესავალში ვთქვი რომ ეს პრობლემაც მეგობრებო როგორც ჩანს არ არის გადაჭრილი მიგრანტების თემა ხელისუფლება მიიღო კანონი 1 მაისიდან წესით არ უნდა ყოფილიყვნენ უცხოელები ვისაც ცხადია ბინადრობის ნებართვა არ აქვს კურიერები ტაქსის მცხოვრები და გიდები ну ხა გიდები არ ვიცი მაგას ნაკლებად ხვდება თვალში მაგრამ კურიერები ისევ ხვდებიან ხო შეიძლება ცოტა შემცირდა მაგრამ ხვდებიან და საერთოდ მე მოგიწოდებთ მეგობრებო რომ გადაიღოთ თქვენც აი კურიერებს ან მათ თავშეყრის ადგილს რო ნახავთ ერთად თავმოყრილს ან რომ მოძრაობენ ქუჩაში ფეხით იქნება თუ ველოსიპედით თუ მოპედით და მოგვაწოდოთ ყოველგვარი იმის გარეშე რაღაც არ შეხვიდეთ კონტაქტში კამათი და რამე არა უბრალოდ რომ გადაიღოთ და მოგვაწოდოთ და არაერთი ადამიანი ჩვენ გვაწვდის ამას სხვა შორის ეხა მინდა ვაჩვენო რომ ეს რაღაცა ჰაერში ლაპარაკი არ გამოვიდეს რომ აი მაგალითად ეს სულ ახლახანს მოგვაწოდა ერთ-ერთმა ადამიანმა სადაც უცხოელი კურიერები ჩანან ესენი აშკარად არ არიან ეხა ქართველები და საქართველოს მოქალაქეები და მე გავაგზავნე საუბარი რასთან შეიძლება გქონდეს საქმე Walt, yeah? Walt. აი ეს არის მეგობრებო, ცხადია ჩვენ ახლა ვერ დავიწყებთ კიცებას ამათ აქვთ ბინადრობის უფლება თუ არა, თუმცა მე მაგ ნაწილში შეკითხვა მიჩნდება, რატო? იმიტომ რომ ბინადრობის ნებართვა ზირთადად გაიცემა უძრავი ქონების შეძენის საფუძველზე, ხო? მარტიდან ეს გახდა $150,000. ხა აქ რო მიმტანად მუშაობს, კურიერად მუშაობს, ნაკლებად გონია რომ ის სეგმენტი იყოს, რომელმაც $150,000 აქ რაღაცა უძრავი ქონება შეიძინა. მაგრამ მოვთქვათ, წარმოვიდგინოთ, რომ ყველა საბუთები წესრიგში აქვს. მე მაინც მიჩნდება შეკითხვა, რომ რავი, ამდენ უცხოელს თუ დაურიგა ამ ხელისუფლებამ იმის საბუთი რომ მუშაობა შეუძლია, მაშინ ამ კანონს ბევრი არაფერი არ შეუძლია, ხო? სამდროში რასთან გვაქვს საქმე და თუ ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ეს პრობლემა არ არის გადაჭრილი, რა უნდა გავაკეთოთ მაშინ, რომ მართლა ვაიძულოთ ეს ხელისუფლება, რომ ამ მიმართულებით კმეთი ნაბიჯები გადადგას. ჯაბა ამ ხელისუფლებას ვიცი ჩვენ ახასიათებს ესეთი რაღაცა, როცა შენ მას პრეტენზიას წაუყენებ, ესე აუღელებლად
გეთანხმება და გეტყვის, რომ კი, ნამდვილად არსებობს ეს პრობლემა, თან თვითონაც ცოტას გაამწვავებს, გეტყვის ფაქტებს, რატოა ეს პრობლემა და უცბად ესეთი გაუჩნდება ოცნების ამომრჩეველს უფრო ალბათ, რომ აი, ხედავ, ხო აღიარა, ხო ხედავ, რომ აღიარებს და პირიქით ისიც მოყვება რაღაცეებში, აღიარებს, ჩვენ კი არ უთხარით რამე სიახლე. თვითონ აკეთებენ ამას და გასაგებია რომ მათ იციან, მაგრამ დამამშვიდებელ აპს ესე გადამოგიგდებენ, ჩაყლაპავთ და მე ხართ ესე გაყურსულები და გონიათ რომ აი всё მორჩა ამითი გადაოცნება აღიარა და მორჩა. აქ ხედავთ რომ ფაქტი სახეზეა, კაცო. რანაირად მიეცა ამდენ ადამიანს ბინადრობის უფლება? მიეცა ეგ საკუთარ პრობლემაა. მაგას ვამბობ. ესენი კანონიერად მუშაობენ, მით უმეტეს კიდე უფრო დიდი მეტი შეკითხვა ხდება. რატომ მიეცით ამდენ? ცალკე უბედურება თუ ამდენ იმ კანონის მიღების მიუხედავად ამ ადამიანებს ამდენ ადამიანს თუ ამდენ უცხოელს მუშაობის უფლება ჩვენ ქვეყანაში და მიეცათ მათ ეს უფლებები, მაშინ რავი ეს კანონი არაფერს არ წევს. რავი, არაფერი ძალა არ ქონია ამ კანონს. ჩვენი პრეტენზია მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენი მოსახლეობა არ უნდა ჩაანაცვლოს უცხომ. აქ კონკურენტად ისედაც არ არის საკმარისი სამსახური, ისედაც არ არის საკმარისი ანაზღაურებადი. მე არ ვამბობ რაღაც დამაკნინებელ და რაღაც ორ ლარად იმუშაოსო დღეში ხო ქართულმა, ეგ არ არის სამსახური. აქ რო კონკურენტად მოყავს ვიღაცა გადამთილ, ვინც არ უნდა იყოს, ხო? მე პრეტენზია მიჩნდება და აქ ხედავთ რომ უამრავია კურიერები, აი მარტო საკურიეროში და ტაქსებზეც, კაცო. შეხვდება ტაქსის მძღოლები, მეგობრებსაც უთქვამს და მე შემხედრია ელაპარაკები და აზრზე არ არის ჯერ სად უნდა წაგიყვანოს, ნავიგაციაც არის, სად უნდა წაგიყვანოს, რა ენაზე გელაპარაკოს არ იცის და ამ ადამიანებს აძლევთ იმის საშუალებას, რომ ისედაც ეკონომიურად კატასტროფულ მდგომარეობაში ყოფ ქართველს კონკურენტად ეგენი ჩაუყენოთ, ხო და მე რა გამრავლება რო გაჭირდება, ხო გასაგებია, ხო? აქ დგება ის მოცემულობა ქართველისთვის, ჯერ სოფლიდან აიყაროს უნდა, წამოვიდეს ამ თავკომბალა ქალაქში, თბილისი ესე დაამახინჯეს დღეს და თავკომბალად აქციეს, თბილისში უნდა იყოს ყველა და ისიც ვიძულებულია კონკურენციაში იყოს პაკისტანელთან და ვიღაცა საერთოდ რა ვინ არის რაში მაინტერესებს კაცო პაკისტანი მე აქ ვიღაცამ შეიძლება რამეში დამბუდოს ბრალი მაგრამ ეგ ნაკლებად მანაღლებს თუმცა გეტყვით რომ რა ვის პაკისტანელი იყოს პაკისტანში ჩემზე კარგად იქ იყო ჩემზე კარგად ამყოფოს ღმერთმა მაგრამ მე მადარდებს ჩემი თავი და ჩემი ქვეყანა აქ მართლა ეგენი აი ეგ ხალხი ვიცით რომ ძალიან ჩქარა მრავლდება და აქ არ მინდა რა ჩემზე მეტი რო იყოს პაკისტანელი და ეს არაბები და ხედავთ ვიდეოები იდება როგორი თავზე ხელაღებული ტიპები არიან ეს არაბები რაღაც ესე თავხედურ ვიდეოებს დებენ რა მანქანებით გიჟებივით დაქრიან იქ ტროტუარებზე და სადაც გინდა ხო ეგ არაფერი არა აქ როგორც კი ის ხალხი იგრძნობს თავს ისე რომ უმრავლესობაში იქნებიან ეგ დიდი ხანი არ დაჭირდება დაიწყებენ ქუჩებში უბედურებების დატრიალებას და რავი ჩვენ ვფიქრობ რომ ამაზე დუმილის უფლება არ აქვს და ყველას მოგიწოდებთ რომ გვერდში დაგვიდექით განსაკუთრებით იმ ადამიანებს ვინც დაჯდებით იმ თბილ სავარძლებში და რამექენიც რო გვეუნებით ხო აი რამეს ვაპირებთ ბევრ აქციებს ვაპირებთ ამ მსგავს საკითხებთან დაკავშირებით და მობრძანდით დაგვიკავშირდით და როგორც ჯაბა მაგნიშნა როგორც კი ნახავთ ამ უცხოელებს ხო ტაქსზე მუშაობს კურიერად მუშაობს მეც დავამატებ კონფლიქტის გარეშე გადაუღებთ და ფაქტები გამოგვიგზავნეთ ვაჩვენებთ ხო ხედავთ რომ დაბრმავებულები არიან ძალიან დიდი ნაწილი არის დაბრმავებული და რაღაც ისულელებს თავს ოღონდ ოცნებას არ ვაწყენინოთ კაცო ოღონდ ეს ოცნება იყოს კომფორტულად ეგერ წილოსანი როგორ ლაპარაკობდა რომ თურმე საზოგადოებრივ ტრანსპორტზე უნდა გადაჯდეს ყველა იმიტომ რომ საცობში არ შეფერხდეს არ შეწუხდნენ ესმით რა დამოკიდებულება აქვს და ცოტა ყურები გამოვიბერტყოთ და თვალები გავახილოთ თორე თვალებს თუ გვიან გავახელთ იმას დავინახავთ რომ აქ საქართველოს აღარ იქნება ფასშორის გიორგი ეხა აი არაბული ის ახსენეს ჩვენ და აი როგორ იქცევიან ჩვენ ნახეთ არაერთი კადრები ადრე რომ ესე იგი რაღაც იმებით ისრიან ზოგი ტროტუარზე საცობია და ფეხებს დაეკიდა საცობი და ავარდა და ტროტუარზე მიადგა და გაფრინდა სანაპიროზე ანუ მივეთ ქცევა და ხანჯერ სოციალურ ქსელებში ხა კიდე გავრცელდა ამასაც ვაჩვენებ ამაში ჩანს როგორი იქცევიან აქ და
როგორი წარმოდგენა აქვს მათ საქართველოზე. უცხო ქვეყანას, სადაც აი ესე უნდა მოიქცე. აი მოდი ესეც ვნახოთ და მე გავაგრძელოთ საუბარი. هاي شبابنا هاي خريجنا აი ეს არის აი ესეთი ქცევა, ესე იგი რაღაც მანქანებს ჯერ ერთი ეგ ქართული კანონმდებლობით მანქანის მოცურება არის აკრძალული ქმედება. მაგას ჩვეულებრივად ჯარიმა იწერება, მაგრამ დემონსტრაციულად ფეხებზე კიდიათ, ადრიფტავებენ, იქ აბუქსავებენ ქალაქის შუაგულში, ანუ აქ ჩანს მათი დამოკიდებულება ამ ქვეყნისადმი, საქართველოში ჩამოდიან რისთვის? მე ერთ გეტყვი ჯაბა, მაგალითად, ეხლა აი ჩვენ ვინც გვიყურებს, აი კოც გამправებელი ყველაფერს რო უწონებს ოცნებას, რას გეტყვის იცი მაგაზე? მსგავს რაღაცებს ქართველებიც ხო აკეთებენ ჯაბა. ეგ არ არის კანონდარღვევა? და აი ეს უბედური დამოკიდებულება როცა გვაქვს, რომ ჩვენ ესე საპირწონედ ვიყენებენ. ქართველი თუ აკეთებს, ერთ ქართველი თავის ქვეყანაში აკეთებს, იმან თავის ქვეყანა მე პრობლემა არ მაქვს, რომ ეგ არაბეთში აკეთებს. კი ბატონო. ქართველი რო აკეთებს, ცუდია, მაგრამ მოდი რა, კიდე სხვა არ მინდა მაგის მკეთებელი აქ. კი და მე რას ვამბობ ამით, რომ აი ესეთი ბჭო, არ ვიცი რა ქვია ამ ხალხს, მთელი ამდენი წლის განმავლობაში გტენიან სიცრუეს, დაპირებებს და ფასებს ხო გიზრდიან. უცხოელებით განაცვლებენ და მე დგეხარ და კულისებში ტირი წუწუნებ. მაგრამ კლავიატურაზე და აი ვინმე კოდს სოფლის გამგებელსაც რო ხედავ, თვალები რო აგიციმციმდება და მისამებლად რაღაც ისე ტექსტებს იტყვი, ხო აბა რა ქნან, ეხა იქიდან ზეწოლა, აქედან ზეწოლა და ამას ფაქტებად ეს რომ მოგაქ ამ არაბის აი ვირიშვილების აი ესეთი საქციელი და მიუღებლად მიგაჩნია, ხო? ამაზე გეუბნება უტიფრად, ხო? ეგრე ქართველებიც ხო იქცევიან, ბჭო. საერთოდ არ მაინტერესებს ქართველი აქ თუ ცუდად იქცევა, ჩემსაც მე მივხედავ და ჩემსაც იმას რატომ იმატებ, კაცო? და რატომ მიყენებ ქართველის აი ესე რა ქვია მაგა საპირწონედ ვიღაცა არაბებს და ეგ ინდუსებს და ასე შემდეგ, ხო? აი ეს უბედურება გვჭირს რა ჯანდაბა დაემართლა მართლა ამ ხალხს, აი არ გვიწყინოს ბატონი ბიძინას არ აწყინოს ვინმემ და იქ იყოს თბილად და ტკბილად. მაგრამ ამ ქვეყანაში ჩვენ აღარ ვიქნებით. აგერ ხედავთ რომ მიბრძანდით საქართველოსთან და მარწყობის საკრეფად რო გაუშვა ხალხი ხო გვახსოვს არა? და რამდენი ადამიანი ვიცით ემიგრაციაში. ეს ემიგრანტები აი როდის დაბრუნდებიან და რაზე უნდა დაბრუნდეს აქ? იმ კუთხით ვამბობ რომ დასაბრუნებელი საშუალება აქვს. ვიღაც დეგენერატი ხა გამოვა და ჩამოვიდეს და თავის სოფელში იმუშაოს. თავის სოფელში რო იმუშაოს, მას თავისი ნამუშევრის რეალიზების საშუალება არ აქვს. იმიტომ რომ ვიღაცა ქოცია მომჯდარი ამ ბაზარს, ყველაფერზე მონოპოლია აქვს და იმან უნდა გაყიდოს და ამან უნდა იშრომოს. იმდენი უნდა იშრომოს, რომ თუ შვილი შეეძინება, ხო, მისი საკვების საშუალება არ აქვს და უცხოეთში იმიტოა წასული და აქ ჩამოს საშუალება იმიტო არ აქვს. აი ეს მოცემულობაა და თუ არ შეგიძლიათ რაიმე ნორმალურ თქვათ, ამას მაინც ნუ ამართლებთ ამ სამარცხვინო მდგომარეობას და ჩაიგდეთ ის ენა. მეგობრებო, ზოგადად ჩვენ თუ მასე ვილაპარაკებთ, ეს ხელისუფლება მონაგონს გახდის დღეს რასაც აკეთებს. ამიტომ სინამდვილეში ყველას გვეხება ეს პრობლემა, ვინც ჯერ ვერ ხვდება, რომ მასაც ეხება, მომავალში მიხვდება, მაგრამ შეიძლება ძალიან გვიან იყოს. ამიტომ უკონტროლო მიგრაციის პრობლემაზე ხელისუფლებას უნდა მივაწვეთ და უნდა ვაიძულოთ, რომ მიიღოს კანონები, ხა
პარლამენტში 50000 ხელმოწერის საფუძველზე კანონპროექტია შეტანილი, იმედია განხილვა დაიწყება, მე ავტორებსაც დაუძახებენ და იმედია მივაღწევთ იმას, რომ ვაიძულოთ ეს ხელისუფლება, რომ ნაწილობრივ მაინც მიიღოს ქვეყნის ეროვნული ინტერესების შესაბამისი სავიზო საიმიგრაციო პოლიტიკა. მადლობა გიორგი მოგზანებისთვის. მადლობა ჯება მოწვევით. პირველი ნაწილი გადაცემის უნდა დავასრულოთ. გიორგი გოგია იყო გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი, კონსერვატორების საქართველოსთვის წევრი. მეორე ნაწილში ასევე კონსერვატორების საქართველოსთვის წევრი დავით გაფრინდაშვილი იქნება ჩვენი სტუმარი. მანამდე მეგობრებო, მე შეგახსენებთ, რომ ეს მაუწყებლობა დგას მთლიანად თქვენზე, თქვენ ხართ ამ პროექტის მედია პლატფორმის ერთადერთი სპონსორები, ამიტომ დაგვიდექით გვერდში, ვისთვისაც მნიშვნელოვანია, რომ ამ მედია პლატფორმამ განაგრძოს არსებობა და ვისთვისაც მნიშვნელოვანია, რომ სიმართლის ხმა ისმოდეს ამ ქვეყანაში. დაგველოდეთ, ჩვენ მალე დაგებრუნდებით. ჩვენი ტელევიზია მთლიანად არსებობს თანამოაზრეების დახმარებით და შემოწირულობებით. თითოეული თქვენგანის თანადგომა უმნიშვნელოვანესია. თქვენ ეკრანზე ხედავთ ანგარიშის ნომერს, რომელზეც საბანკო გადმორიცხვა შეგიძლიათ გააკეთოთ. ასევე სახელს და გვარს, რომელზეც პირადი გზავნილი შეგიძლიათ განახორციელოთ. გზავნილის კოდი გამოაგზავნეთ ეკრანზე მითითებულ ნომერზე, WhatsApp-ის, Viber-ის ან Telegram-ის მეშვეობით. შეიტანე შენი წვლილი, რომ სიმართლის ხმა ისმოდეს ამ ქვეყანაში. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, განვაცხოთ გადაცემას დღის კომენტარის 7 საათზე. ჩვენ ვსაუბრობთ ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვან საკითხზე ჩვენს თანამედროვე რეალობაში, ყველაზე მძიმე პრობლემები ბევრია ამ ქვეყანაში და საერთოდ ქვეყანა პრობლემის გარეშე არ არსებობს, მაგრამ ყველა პრობლემა არ არის თანაბარი სიმძიმის და მნიშვნელობის. დემოგრაფია ეს არის დღეს საქართველოში ჩემი აზრით ნომერ პირველი პრობლემა, იმიტომ რომ პრაქტიკულად ყოფნა არ ყოფნის საკითხზეა საუბარი და ძალიან მნიშვნელოვანი იყო უწმინდესის ქადაგება, რომელიც ყველამ მოისმინა 17-ში ოჯახის სიწმინდის დღეს. ეს იყო ზუსტი აქცენტი, ზუსტი შეფასებით პატრიარქმა თქვა, რომ თუ ეს მდგომარეობა არ გამოსწორდა, ჩვენს ადგილს სხვა ხალხები დაიკავებენ, ისინი, ვინც მრავლდება, ვისაც უყვართ ბავშვები და სადაც არის ჯანსაღი კულტურული მოცემულობა. აბორტზეც იყო ლაპარაკი და რა თქმა უნდა ესეც იყო ძალიან მნიშვნელოვანი ქადაგების ეს ნაწილი და ჩვენ მეორე ნაწილში ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა დასკვნა უნდა გამოვიტანოთ ჩვენ საზოგადოებამ და რა დასკვნა შეიძლება გამოიტანოს ხელისუფლებამ. ეს უკვე ხელისუფლებამ უნდა თქვას თვითონ რას აპირებს ამ ქადაგების კვალდაკვალ და საერთოდ როგორ ხედავს ქვეყანაში დემოგრაფიული პრობლემების გადაჭრის, მოგვარების ასე ვთქვათ პერსპექტივას და როგორ წარმოუდგენია, თუმცა რაც მოვისმინეთ თუნდაც ხელისუფლების ერთ-ერთმა წარმომადგენელმა რაც თქვა აბორტების თემაზე, პრაქტიკულად იმას ნიშნავს, რომ ხელისუფლებამ არაფერი და ვერაფერი არ და ვერ შეისმინა. მე როგორც დაგვიწყეთ გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარია კონსერვატორების საქართველოსთვის წევრი დავით გაფრინდაშვილი. მოგესალმებით დავით. მადლობა მოგესალმებით. მადლობა. ყველა მოვისმინეთ უწმინდესის ეს უმნიშვნელოვანესი სიტყვები, რომელიც შეეხებოდა დემოგრაფიას და აბორტს. ჩვენ როგორც მრევლმა რა დასკვნა უნდა გამოვიტანოთ აქედან და ამის კვალდაკვალ რა უნდა შევცვალოთ ჩვენს თავში, ჩვენს მსოფლმხედველობაში, ზოგადად საზოგადოება, მაგ არ არის ცალკეულ ინდივიდებზე საუბარი, რა გვითხრა სინამდვილეში და რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ. მივესალმებ მაუყურებელს, მადლობა ჯება მოწვევისთვის და მე ესე დავიწყებდი ამ თემაზე საუბარს, რომ უწმინდესმა და უნეტარესმა ზოგადად ამ ხნის განმავლობაში არა ახალი იყო, რაც გვითხრა და მიმართა მთელ მრევლს და ზოგადად კაცობრიობას. ეს არის ძალიან საჭირო და საკითხი, რომელიც ჩემი აზრით ყველას უნდა აწუხებდეს რა, მთელ კაცობრიობას და სამყაროს. როგორც ჩვენ ღმერთის შვილები, ანუ ჩვენი მომავლინებელი, ანუ ამ ქვეყანაზე არის შემოქმედი, ხო და თითოეული ადამიანის სიცოცხლე, ხო, ჩანასახიდან იწყება და რაც შეეხება ანუ კონკრეტულად უშუალოდ ამ აბორტთან დაკავშირებით, ხო, ეს უნდა იყოს ანუ ადამიანის უფლების
დაცვა, ხო? ყველანაირი გზით, ანუ საკანონმდებლო სივრცის დონეზეც. და უწმინდესმა და უნეტარესმა მე მახსოვს წინაზეც სანამ საჭებთ პრობელი იყო ჩვენი პატრიარქი შიო მესამე უწმინდესთან განიხილავდა ამ საკითხს. ვიდეოც არსებობს და მაყურებელს თუ ვისაც ხო არ უნახია შეუძლია ნახოს და ხო შევახსენოთ იქ მოწოდებული მისი ეს მტკივნეული საკითხი როგორც განიხილავს ამ ავადსახსენებელ აბორტს და იქ მიმართავს რომ რა დემოგრაფიულ თვალსაზრისით რა საერთოდ გამარჯვებაზე უნდა ვისაუბროთ და რა აღორძინებაზე, ანუ როდესაც აი ეს მძიმე ცოდვა ტრიალებს ჩვენს ქვეყანაში და კიდე პარალელურად მინდა ესა რომ წამოჭრა მე უკვე პატრიარქმა და დააყენა ეს საკითხი უკვე როდესაც მისი ინტრონიზაცია მოხდა, აღსაყდაება მოხდა და უკვე პატრიარქად გამოირჩა, ხო, კიდე მიმართა სულ ეხლახანს ისევ ერს და მე მინდა გამოვიხმაურო იმას, რომ ბევრი მოთქმა მოყვა ამ საკითხს რა და გამოჩნდნენ ანუ ისეთი ადამიანები, არ ვიცი, ზოგადად აი ჩაერთვენ არასასურველად ესე რომ ვთქვა. ნახე, თითქოს ბოდიში დავით, თითქოს ელოდებოდნენ, ეხა უწმინდესის აღსაყდრება, ეხა ხან მოხდა რამდენიმე დღის წინ. თითქოს ელოდებოდნენ, რომ პატრიარქის რანგში პირველ სიტყვას რო იტყო და ეგრევე რომ ხო, ჩასაფრებული და დაიწყო თითქოს აი როგორ იყო. აი ვერ ითმენდნენ და პირველივე სიტყვა როგორც კი თქვა, მაშინათვე გასწდა ეს იყო ჩასაფრებული პოზიცია, ანუ რა რომ გაჟღერდა ხო ეგრევე დაიწყეს ანუ საინფორმაციო კუთხით ისევ აი შეცდომაში შეყვანა ხალხის რა ამ კუთხით რომ აქეთ ბრალი დასდეს ვითომ ეთნო ნაციონალური ნარატივის რაღაც გაღვივებისთვის ვითომ ხო და ანუ არაერთი ვიდეოა სოციალში რომელიც ნახა რა მოსახლეობამ იმ კუთხით რომ უფრო ცილისწამებული ბრალდება არის მის მიმართ არა და პატრიარქმა რა თქვა პატრიარქმა ის თქვა რომ ფაქტი მოიყვანა რომ ანუ ჩვენს ქვეყანაში ხო უცხო ტომელები ჩვენ ვიცით რომ რაღაც ჩვენ ამ საკითხზეც მუშაობდით კერძოდ კონსერვატული პარტია საქართველოსთვის ლიდერებთან ერთად ჩვენ ელექტორატთან ერთად ანუ ხელმოწერებს ვაგროვებდით რომელიც შევიტანეთ პარლამენტში განხილვის საკითხად რომელიც დაგვიბრუნეს უკან შევასწორეთ ისევ დაუბრუნეთ და ანუ ეს მიგრაციულ პოლიტიკასთან დაკავშირებით რომ გამკაცრებულიყო და ანუ მოგვეხსენება ყველა მიცის დიდმა პატარამ რომ ანუ საქართველოში არ არის ეს საკითხი მოგვარებული იმ ხრივ რომ არ არის გამკაცრებული და ძალიან დიდი ნაკადია რომლითაც ივსება ჩვენი ქვეყანა დავით ზოგადად ჩვენ რადგან შენ ამას გადახვედი საქართველოში კანონები ეგეთი პრაქტიკა გვაქვს სამწუხაროდ ვერ აგვარებს პრობლემას ხშირად მიიღებენ კანონებს მაგრამ აღსრულება არ ხდება აი მაგალითად მიწების გასხვისება ხო მიიღეს რამდენიმე წლის წინ მაგრამ მაინც იყიდება სასოფლო-სამეურნეო მიწები მარტივ სქემით უცვლია სტატუსს და ყიდი აქაც თავისუფლად შეიძლება იყოს რაღაცა ეგრეთ წოდებული შავი ხრელი. ხო, ყოველ შემთხვევაში ფაქტი ერთია, რომ კანონი ამოქმედა უკვე ერთი თვე სრულდება და კურიერები ისევ საკმაოდ მრავლად არიან კურიერებად უცხოელები. კი ბატონო, აი ბოდიში მე ცოტა თემას გადაუხვიე და არ მინდა რომ ხო დაუბრუნდები იმას და რატომ მოვიყვან კი ანუ მაგას ჩავკეცავ ჩემში და მაგ თემას მე გავაგზავნე გამიხილოს უბრალოდ რატო და ანუ რა იგულისხმათ ხო პატრიარქმა რომ მიუხედავად იმისა დიდი ნაკადის შემოდინებით ჩვენს ქვეყანაში ხო და იმ კუთხით როდესაც ქვეყანა იცლება და სამუშაოსათვის რომ გადის ჩვენი მოსახლეობა ქართველები იცლება ქვეყანა და საზღვარგარეთ გადიან და ანუ უცხოელები შემოდიან ხო და ამ ფონზე ისინი უკეთესად მრავლდებიან ზოგადად ყველა ქვეყანაშიც ესეა რომ დააკვირდე რა მთლიანად ევროპაში რა და თავიანთი რელიგიიდან გამომდინარე
მათ აქვთ უფრო რაღაცა ესა რელიგიური კუთხით, რომ მრავალცოლიანობის უფლება. არა მარტო რელიგიური, ნახე, მათ არ დაკარგეს თავიანთი ეთნოკულტურა. ხო, ეთნოკულტური და ანუ მათი აი ეს სიჯანსაღე ამ ხრივ, რომ ესე იგი ბავშვებს არ ხოცავენ და მრავლდებიან, გამპირობებულია იმით, რომ მათ არ მიიღეს ლიბერალური ინდოქტრინაცია. მათ არ თქვეს, რომ რაღაცა გათხოვება ქმრის მონობაა და ოჯახი ჩაგვრის ინსტიტუტია და არა როგორც ცხოვრობდნენ ისტორიულად, ეს ისტორიული თავიანთი იმ ხას ინარჩუნებენ, კი, ტრადიციულად ჩვენ ეს დაგვაკარგეთ. ხო, რა თქმა უნდა, კი ბატონო, ეს არის ზუსტად ჩვენი, ანუ ქვეყნისთვის, ერისთვის კატასტროფა და გარკვეულწილად ესე რომ ვთქვათ, თანამედროვე გენოციდი რა და კიდე ეს შევახსენებ მოსახლეობას, აი ვიდეოში ნახსენებია, ანუ აბორტთან დაკავშირებით, ეს არის ნატურალური ფაშიზმიო. ანუ ეგრეა, იმიტომ რომ ჩანასახშივე ხო ადამიანი, ანუ თავის ხელშეუვალი უფლებით სარგებლობს, ხო და შენ მას უზღუდა უკვე ამ სიცოცხლეს, ანუ და ჩვეულებრივად გამოდიხარ, რავი, ისიც კვლელია, ვინც ყველაზე მძიმე დანაშაული, ანუ ყველაზე მოწყვლად სტადიაში ყოფ ადამიანს, ხო. და 2 წლის ბავშვიც მოწყვლადია, ხო, ეხა წარმოდგენაც არ მინდა, მაგრამ 2 წლის ბავშვის მოკლა რომ ვიღაცამ დააფეროს, 2 წლის ბავშვი რითი დაიცავს თავს, ვერაფრით. მაგრამ ნუ იტირებს მაინც, ბოლო იყვირებს, ხო? ან 5 წლის ბავშვი, ან 7 წლის ბავშვი. ჩვენ მუცლად ყოფი ბავშვი არის საერთოდ ვერაფერს ვერ იზამს. დედის მუცელშია და მას რო კლავენ, ვერაფერს ვერ აკეთებს. კლავენ. უმწეოა, უმციკლოა. ანუ მას არ შეუძლია და ამიტომ არის რომ ეს თუ კანონის გზით მიიღწევა, თუ დაწესდება ეს კანონმდებლობით ამის აკრძალვა, ნაკლები ის იქნება რა, ანუ შიშის სინდრომიც გაუჩნდებათ ადამიანს, რომ უკვე კანონი ავალდებულებს იმას, რომ აი იძახიან ეს კანონის გზით რომ მოგვარდესო, მე შეიძლება ფარულად განხორციელდეს ამის და უფრო მეტ რისკ ფაქტორებს შეიცავსო, იქ შეიძლება რაღაც დაინფიცირდეს თვითონ ეს ვინც გაიკეთებს ამ ბორცს რაღაცა და ანუ ფატალურად დამთავრდესო, მაგრამ ჩემი აზრით რა მოხდება, იცი, უფრო მეტად ვერც გარისკავენ, იმიტომ ეხა კანონმდებლობით აბორტი არ არის აკრძალული. მაგრამ როდესაც ფარულად ამას აკეთებ, ის აკრძალულია, ხო, თავისთავად, ანუ წერია კანონმდებლობაში, ანუ არაოფიციალურად როცა გააკეთებ ამ აბორტს, ხო? და ის თავისთავად ხო აკრძალულია და კანონით თუ აიგრძალება, ვეღარ გარისკავს ის კვალიფიციური ექიმი, ხო? ეხლა რა ვიცი, იმიტომ პასუხისგებაში მიეცემა თვითონაც და ვინც შესთავაზებს მე ქთამის სახით, რომ არაკანონიერი გზით, ანუ ეს განვახორციელოთ, ხო? მე ესე მიმაჩნია, არ ვიცი, შეიძლება ვწდებოდე რა, იმიტომ რომ ბევრი მithქმა-მოთქმა, ეხლა აი რომ გადავხედავ ხოლმე სოციალურ ქსელში, აი რაღაც აი ეძებენ რაღაც ყველანაირი გზით, რომ გაამართლონ და აი ეს პოზიცია, რომ აი დაიცვან ვითომ ეს ქალთა ეს ლიბერალური, ნეოლიბერალური ის დოქტრინაცია რაც არის, რომ დაიცვან ისა ქალთა უფლებები, რომ მისი უფლება გაიკეთებს აბორტს, არ გაიკეთებს ბოდიში და აი რავი ყველას ეცოდინება ჩვენ ყოფილმა პრეზიდენტმა რაღაცა ქილიკით თქვა ეს ისა ჩემი უფლება აბორტს გავიკეთებო და ბოდიში მაყურებელთან თუ კლიზმასო. აი სალომე ზურაბიშვილმა თუ რომელი? ხო, სალომე ზურაბიშვილმა. აი ძალიან სამარცხვინოა ეგეთი განცხადება, თუნდაც აი ამიშვილობა აქ ვინ როგორ არის მის მიმართ განწყობილი პრეზიდენტი, ყოფილი პრეზიდენტი, თან ქალბატონი ესეთ განცხადებას არ უნდა აკეთებდეს, ხო? თავისთავად და მე მიმართავ როგორიც ყველას შეიძლება ვიღაცისთვის ახლა სასაცილოც იყოს, ზოგისთვის არ იყოს სასაცილო, მაგრამ როდესაც აი კანონმდებლობაში ისიც არის, ხო, როდესაც სუიციდს ჩადის ადამიანი, ხო, თვითმკვლელობაზე რომ მიდის, ხო, ის კანონით არ ისჯება. მაგრამ ისჯება ვინ იცი? ვინც მიიყვანა ამ ზომამდე. და მე ტარდება, ანუ რაღაც ღონისძიება ამასთან დაკავშირებით და გამოძიება ტარდება და ის პირი ისჯება. და როდესაც ანუ სხვის სიცოცხლეზეა საუბარი, ხო? ის აი ესე რომ ვთქვათ, აი ჩვენ ენაზე რაღაც აი ფეხბძიმე ქალბატონი, ხო? მე უფრო მიყვარს სიტყვა ორსული.
ორსული ანუ ნიშნავს, რომ ის ადამიანი თავის სულის მატარებელია და როდესაც დაფეხმძიმდება, ხო, მეორე სულის მატარებელია. აი ის თქვათ ბებიაჩემი, ხო, დაიჩემი არის ტყუპისცალი რა და ბებიაჩემზე შეიძლება ყოფილი ისე გვეთქვა, რომ სამსულის მატარებელი იყო და ანუ ამ შემთხვევაში რა ესე იყო და ანუ ის ხო ჩვეულებრივი სულია იმაში. შენ არ გეკუთვნის, ხო? და მის ხელყოფას ახდენ და ანუ მის წინააღმდეგ მიდიხარ და კანონმდებლობით ანუ მისი უფლება უკვე დაცული იქნება რა ამ რეგულაციით რა თუ ეს მოგვარდება და მე კიდე ვიტყოდი რომ პირველ რიგში მედია საშუალებებმაც უნდა შეუწყოს ამას ხელი ანუ სწორი კუთხით ხო სწორი კუთხით უნდა მივაწოდოთ მოსახლეობას იმიტომ რომ არასწორი მიდგომა აქვს რა აი წინაზე ხა უსმენდი სტუმარს რა ჩვენსას გიორგის გოგიას რა აი ვიღაცას წარსულში აქვს ეს დანაშაული თქვა ჩადენილი ცოდვა, მაგრამ მან მოინანია, ხო, ის და ანუ ვერათვიცნობიერებდა, იმიტომ თავიდანვე ესე იყო დამახინჯებული ეს თემა, დღეს სხვა დროა და როდესაც უკვე წამოჭრა ამ საკითხზე, რომ სულიერმა ლიდერმა საჭეპყრობელმა და მოგვიწოდა, რომ ეს არის ჩვეულებრივი ყლელობა. ანუ ამითი ჩვენ, ანუ ვერც გამრავლდებით და ვერც მივახწევთ იმას, რისთვისაც ვიხწვით ზოგადად, რომ რაღაცა წინსვლა გქონდეს ჩვენს ქვეყანას აღორძინებას ისა და აი მოვიყვან კიდე ერთ მაგალითს სერბეთში და ესეთი რაღაცა და წინა პატრიარქმა განსვენებულმა ესეთი რაღაცა წარმოთქვა რა აი მოგხსენებათ აი კოსოვოს თემა რაღაცა ალბანეთის იმაშია იურისდიქციაში თუ არ ვწდები რაღაც და ანუ როგორც ჩვენთვის აფხაზეთი ანუ ისია მათთვის ხო სერბების რა და აი ესეთი საკითხი წამოჭრა დღევანდელ დღესო როდესაცო სერბი ქრისტიანი მართლმადიდებელი ქალიო სერბეთშიო პირობითად თქვა ეს თქვა 7 მოდი ეს ციფრი არ გამოვიკიდოთ აი 7 აბორტს იკეთებს და ამავდროულად კოსოვოშიო იქ ალბანელი ქალი 7 შვილს შოობსო ის მიწა ვის უფრო ეკუთვნისო ამ მომენტშიო ხო იმიტომ შენ ამძიმებ ანუ ჩვენ ვიძახით აი ჩვენ ქვეყანაზე ხო ვიძახით კი არა ეგრეც არის რომ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანაა ხო ესია და როდესაც ჩვენ ამ მიწაწყალს ამ წმინდა მიწაწყალს ვამძიმებთ აი ამ ცოდვით ხო და ეს ერთ-ერთია ეს უბრალოდ ხა თემას ხო მოყვარ და ერთ-ერთია ხო უმძიმესიც ის არის ხო ცოდვა რა წინაზეც უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორეც ეხებოდა ხშირად ამ საკითხს და ნათქვამი აქვს რომ ეს არის უმძიმესი დანაშაული და ცოდვა კაცობრიობის ერის წინაშე ქვეყნის წინაშე და არ ვიცი და ეს ყველამ უნდა გაათვიცნობიეროს და აი ხა თუმცა ვინო ხო და რავი ხალხმა უნდა დაკვეთა, შეკვეთა უნდა მივცეთ რა. ვინ და თქვათ მედია საშუალებებმა. აი პირველ რიგში შევეხები მაინც საზოგადოებრივ მაუწყებელს. იმიტომ რომ ხო, სახელმწიფო არხია. ანუ ადრე ჩემ ბავშვობაში მახსოვს, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელზე იყო თავისი აი გადაცემები ქონდა, რაღაც აი ისა დაყოფილი იყო შემეცნებითი გასართობი, საბავშვო, რაღაცა მუსიკალური, რაღაცა და აი კარგი იქნება, რომ აი პროცესზე ვიმუშავებთ ვიმსჯელებთ, თუნდაც აი პატრიარქთან შეხვედრით, თქვათ, აი მედიას საშუალებით. ასევე სკოლები დავითახე. სკოლები რა თქმა უნდა, სისტემა არის მორღვეული, მოშლილი, საერთოდ. მაგით დაიწყო, აქამდე მაგით მიგვიყვანეს, ეს სხვა შორის არ დაწყებულა არც ამ ხელისუფლების, არც სააკაშვილის, ეს დაიწყო წინა შევარდნაძის ხელისუფლების პერიოდიდან დაიწყო, ზოგადად აქ ეროვნული ცნობიერების დაზიანების პროცესი, მერე და მერე გაგრძელდა და დღეს ზენიტშია. განათლების სისტემაზე მიიტანეს პირველი იერი, შენ განათლების სისტემის თვის ძირის გამოთხრით დაიწყო აქ ლიბერალური ინდოქტრინაცია. იგივე გააკეთა მერე სააკაშვილმაც, ეს ეგრეთ წოდებული ლომაიასეული რეფორმა და ესენიც მაგას აგრძელებენ. საფუძვლიანად ორებიდან კი არა ბაღის ასაკიდანვე უნდა დაიწყოს. როგორ მიგვიყვანეს ამ მდგომარეობამდე? წლების მანძილზე ხდებოდა ლიბერალური კანონების მიღება, მაგალითად ოჯახური ძალადობის და მიდიოდა ინდოქტრინაცია, მაგრამ პირდაპირ მახსოვს ლიბერალების პერფორმანსი, ლოკაცია არ მახსოვს, პირდაპირ ლოზუნგი ეკავათ, აი მოვიძიებ მე მაგას ინტერნეტში.
გოგონებს მიმართავდნენ, რომ არ გათხოვება ქმრის მონობა. პირდაპირ ამ ლოზუნგით გამოდიოდნენ, ხო? და ეს მიდიოდა სკოლებშიც სამოქალაქო განათლება დაარქვეს და მასიური, მწვავე პროპაგანდა, ხო? კი, და მაგის შედეგია და პროპაგანდამ თუ ესეთი ზიანი მოგვაყენა, ეგ იმას ნიშნავს, რომ ეგ ზიანი ისევ პროპაგანდით რა თქმა უნდა მოგვარდა. რა თქმა უნდა, აი ხა ამ წლების განმავლობაში შენ ახსენე ეს არ დაწყებულა სააკაშო შევარნაძის დროიდან დაიწყო, ხო? და ეს მავნებლური პროპაგანდა, ხო? და უნდა დაუპირისპირდე რა თქმა უნდა ჯანსაღი პროპაგანდით. და ამის თვალსაჩინო ნათელი მაგალითი იყო ჩვენი უწმინდესი და უნიტარესი ილია მეორე, რომელიც ჯანსაღი პროპაგანდით უპირისპირდებოდა და რაც კი ეროვნული გაკეთდა ამ წლების განმავლობაში ჩვენ ქვეყანაში, ეს მისი უწმინდესობის დამსახურება არის. იმიტომ რომ რა ვიცი, ცდილობდა ყველანაირი კუთხით, როდესაც არ ეყურება მთავრობას და არ ისმენენ, ხო? თან პატრიარქის მოწოდებას, ხალხის მოწოდებას, ხო, ცდილობდა რომ თავისი ხერხებით როგორმე გადაერჩინა რა, გადაერჩინა ეს ნაპერწკალი, ის რაც იყო, არ ჩამქრალიყო და გაეღვივებინა და შეძლო კიდევაც ღვთისწყალობით და მადლობა უწმინდეს, მადლობა ღმერთს, რომ ეს მან მოახერხა თავის ცხოვრების, სიცოცხლის განმავლობაში, ეხლა ცოცხალია, უბრალოდ ფიზიკურად ჩვენთან აღარ არის რა, უბრალოდ გავიდა ამ ქვეყნიდან და ზეციურ საქართველოში მეოხი არის ჩვენთვის და იქიდანაც გვფარველობს და იქიდანაც გულშემატკივრობს და მისი გამგზელებელია ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი მეუფე, დიდი მეუფე შიო მესამე. და ეს ხაზი უნდა გაგრძელდეს და გააგრძელა კიდევაც და აი ეს იყო ზუსტად ის გამოძახილი, რაც უწმინდესმა ისევ შეახსენა მთავრობას, მოსახლეობას, დიდს, პატარას, ყველას, რომ ეს არის ჩვენი მთავარი პრობლემა, საკითხი, საიდანაც უნდა დავიწყოთ ყველაფერი იმ ჩვენი ქვეყნის აღორძინება და აღშენებლობა, რომ ისევ დაუდგეს ჩვენს ქვეყანას ოქროს ხანა, როდესაც ედგა, ჩვენ ვიცით, ხო, დავით აღმაშენებელიდან მოყოლებული, გაგრძელებული თამარ მეფემდან. რატო? იმიტომ რომ ისინი არა მარტო პატრიარქი თავისთავად უფალს უჯერებდა, მერე პატრიარქს თავად მეფე უჯერებდა და აი ესე ცხოვრობდნენ ზუსტად იმ ოქროს ხანაში რა და აღორძინება რომ ქონდა ჩვენს ქვეყანას შესაბამისი ქვეყანა ქონდა და ესეა ღმერთთან ბრძოლაში არავის არ გაუმარჯვია. ეს ისტორიული ფაქტები არსებობს. აი ამაზეც უნდა იყოს თქვათ, აი ხო შეიძლება რაღაცა კოლაჟით, რაღაცა ამოვიღოთ, აი ისე დაუბრუნდები საზოგადოებრივ მაუწყებელს, ხო, ესა მეუბრუნდები. შეუძლიათ არქივიდან ამოიღონ ახალი რაღაც გადაცემების შექმნა ამასთან დაკავშირებით, აი ცნობიერების კუთხით ამაღდეს რაღაცა ახალგაზრდებში, აი ეს ზუსტად ის მავნებლური პროპაგანდით რო არიან მოწამლული, ხო, ჩვენი ბავშვები ბაღიდან, სკოლიდან, რავი, ინსტიტუტამდე და იმის იქით, რომ შევახსენოთ, შეხსენება, ხო, გამეორება ცოდნის დედაა, ხო და აი ამ კუთხით, ამით უნდა გავაჯანსაღოთ და უნდა მოусმინოთ ჩვენ, უწმინდეს და უნეტარეს დღესაც და კეთილი უნდა ინებოს, რა თქმა უნდა და თუ არ ჯიუტად ისევ აი რაღაც იმ პოზიციაში იქნებიან, რა ვიცი, ხა შეურაცხყოფა არ მინდა გამომივიდეს სირაკლე მას პოზიციაში და არ ისმენენ, ხო, ჩვენც უნდა შევაწუხოთ, ჩვენც უნდა შევწუხდეთ და ჩვენი აი ზუსტად კონსერვატიული საქართველოს ეს პარტია ჩვენი ამას აკეთებს. სამწუხაროა ის, რომ აი რაღაცა ვერ დაგვიდგა ხალხი ბოლომდე რა, არ ვიცი, ეს ჩვენი ბრალია, მათი ბრალია თუ ის ფაქტია ის, რომ აი არ ზოგადად ნახე, ჩვენ კი არა, საქართველოში არის პოლიტიკური ინერტულობის, პოლიტიკა არ აინტერესებს კი არა. არის ქვეყნები, სადაც საზოგადოება პოლიტიკის მიმართ არის ინდიფერენტული. არა, ჩვენი საზოგადოება ყოველთვის იყო საბჭოთა პერიოდშიც არის ახლაც საკმაოდ პოლიტიზირებული, მაგრამ ამავდროულად არის ნიჰილისტური. ხელი აქვს ჩაქნეული. და ამას გრძნობს ახლა ხელისუფლებას, რომ წნეხი არ არის საზოგადოებისგან. შეიძლება არის უკმაყოფილება, მაგრამ 4 წელიწადში ერთხელ მარტივია ამ საზოგადოების იძულება, რომ არჩევანი გააკეთოს მის სასარგებლოდ. მანიპულირება, ესე რომ ვთქვა. აი ეს არის ჩემი აზრით ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რის გამოც ეს ხელისუფლება ყველაფერს ატარებს ხოლმე ჰაერში, მათ შორის უწმინდესის ნათქვამზეც
მეორე დღესვე გამოვიდა ხელისუფლების წარმომადგენლები და არა არც განიხილება აბორტების აკრძალვა. ანუ შეძლო არაფერი არ ეთქვა საერთოდ, მაგრამ უარყო ეგრევე. ხო და აი აქ არის ზუსტად, აი იმიტომ ვიძახი რა, აი რა ვიცი, მოუწოდებ კიდევაც ხალხსაც შევახსენებ, რომ ჩვენზეა დამოკიდებული ბევრი რამ, რომ ჩვენც უნდა გავამაგროთ ეს პოზიციები. მარტო უწმინდესი თავის ქადაგებით ვერ გახდება თუ ანუ ხალხმა არ გაამაგრა ეს მისი ქადაგება, მისი მოწოდება და ხალხი არ დადგა, არ გაერთიანდა. აი ხა უწმინდესის ჩემი აზრით, აი ყველაზე დიდი ის მას რაც სურდა, ხო, ამ დერძად რო დაგვიტოვა, ეს არის როგორც საპატრიარქოს არხს რო ქვია, სახელი ერთსულოვნება. ერთობა ხო დიდი იმითი გვიწერია ეხა იმას ემბლემაზე, ხო, ძალა ერთობაშია, მაგრამ აი სად არის ერთობა? აი, როდესაც ზოგ შეიძლება ოჯახში, რავი, ცოლ-ქმარს შორის და შუასო 3-4-5 ადამიანში არ იყოს ერთობა ორ ადამიანს შორის, რა, კონფლიქტი. და რავი, ერთმანეთს არ ეთანხმებიან ეს 100 და სხვადასხვაობით. ანუ ესე რომ ვთქვათ, მოწამლული აი იქ არის რაღაც დაპირისპირების კერა ჩადებული და ამის საფუძველზე არეულია ერი, უკვე აღარ იცის, იმიტომ გადაღალეს უკვე ვის მიენდონ, ვის არ და დაღლილია იმითი, რომ საფიქრალი ისეთი ის რუტინული ცხოვრება აქვს, აღარ იციან უკვე რა გააკეთონ, ზოგს ოჯახი ყავს, შვილი ყავს, როგორ მოიპოვონ მათთვის საზდო, რაღაცა, ხო, აი ის გადართულები არიან იმაზე რომ ვეღარ ფიქრობენ უკვე ანუ აღარ აქვთ ფიქრის საშუალების დრო და ხელისუფლებამ მე მგონი უფრო და უფრო ამძიმებს ამ სიტუაციას. აი უფრო და უფრო აი ელემენტარულ მაგალითს მოვიყვან რა რომ აი ჯერ ხო ფაქტია ეხა ვერ გაიქცევა ამ ფაქტს რომ ჩვენი თბილისის დედაქალაქი თავკომბალად არის ქცეული. იცლება რეგიონები მთელი საქართველო ცდილობს და ვერც ვამტყუნებ, იმიტომ რომ იქ არაფერი არ ხდება ზოგისთვის. ყველა ვერ შოულობს იმ სათანადო ანაზღაურებას, რომ თავი გამოიკვებოს, ოჯახი გამოიკვებოს და ყველა ცდილობს, რომ ჩამოვიდეს დედაქალაქში და აქ დამკვიდრდეს, ხო? და ამის დეცენტრალიზაცია ძალიან რთულია მე, ხო? უკვე რომ აქ მოიკიდებენ ფეხს და აქ დამკვიდრდებიან, ხო? და ანუ უკან დაბრუნება მათი შეიძლება აღარც მოუნდეს და იქ ისა царელია იქ ხო იქ დანარჩენი თბილისის გარდა მთელი ქვეყანა და მე არის საშიშროება აგერ მე შეგახსენებ ვიყავით დუშეთის რაიონში სადაც დაგვიდა სტურეს კიდეც ეს მათი დანაშაული რომ ანუ მიწები არის უცხოელებზე გაყიდული თვითონვე დაგვიდა სტურეს ეს ხო ხო ბაზალეთის ტერიტორიაზე დუშეთის მერი გამოვიდა და გითხრა მაგრამ ვითომ დაგვამშვიდა რომ ნუ გეშინიათო ესო აშენების უფლება არ აქვს აბა რისთვის იყიდეს აი უცხოელებმა ვინც იყიდეს რისთვის ყიდულებ და არაერთი ფაქტია მსგავსი რომ აი გამეგია ხა ახლობლისგან აი რაჭაშიც რაღაცა ხეტყე საძოვრები რაღაცა ანუ ნელ-ნელა ანუ ისე ცდილობენ რომ გაიყიდოს და რაღაცა უცხო ქვეყნის მოქალაქეებს მიყიდონ ხო და ამას ვიძახი ჩვენ ანუ პატრიარქმა აი ეს განგაშის ზარი იყო რაც ანუ გამოაფხიზლა ერი რომ ჩვენ აქ მარტო აბორტი კი აი ყველაფერი ერთმანეთზეა აი ჯაჭური რეაქციით პრინციპით არის აწყობილი აბორტი ყველაფერი ანუ ჩვენ თუ არ გამოფხიზდით ხო ჩვენს ქვეყანაში აი ჩვენივე ქვეყანაში ხო აი ძირიდან გამოგვაცლიან ჩვენ ქვეყანას რა ჩვენ ვიქნებით უმცირესობაში ჩვენ ვიქნებით მომსახურე პერსონალი და ავად სახსენებელი წინაზე მახსოვს ბეპირადათაც რა რაღაც მხარს ხო არავინ არ მიბავდა თქვათ ბევრი და საწყენია რა ანუ ჩემ ახლობის მაქილიკებდნენ კიდევაც აი დამცინავად რა რაღაც ანუ არ ჯეროთ გეგონება რომ ჩვენ რაღაცას ვიგონებდით და თითიდან გამოწოვეს რაღაც ჭიქაში ქარიშხავს ვატრიალებდით და რაღაცას უტრირებდით ისეც არ არსებულს და გამოგონეს მაგრამ ფაქტია აი ხო დადის ეს ხალხი რავი ამ ქვეყანაში ხო ცხოვრობს გაიხედეთ იქით-აქეთ ფაქტი ის არის რომ მართლა უკვე აი ძალიან დიდი საშიშროება უდგას ქართველ ერს რომ გადავიდეს მართლა უმცირესობაში. კი ბატონო, მადლობა დიდი დავით მოგზანებისთვის. მადლობა თქვენ. დავასრულოთ გადაცემა. მეგობრებო, შეგახსენებთ რომ გადაცემის მეორე ნაწილი სტუმარი იყო კონსერვატორების საქართველოსთვის
წევრი დავით გაფრინდაშვილი, დღის კომენტარი 7 საათზე ამით სრულდება. ჩვენ გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.